მე მითხარი სად არის შენ? აგერა შეჩე. სად აქ არის? აგერა. აბა მიდი. აგერ არის. ჰა აი. ჰა. კარგი, მე წავედი. კაჩიც გავაცილე და დრო მოვიდა ჩემით გამომეცადა საჭმლის გაკეთება. ყველაზე კომფორტულად ვგრძნობ სახლში თავს, იმიტომ რომ დაახლოებით რომ იცით რა სად არის, იქ მაძლევს ძალიან დიდ კომფორტს. იმიტომ რომ ეხლა მაგალითად შია. ეხლა ვჭამოთ. ცოტა. ხო, არ გიყავს, და. სადავო ისა რომ სხვადასხვა საჭმელები რომელიც ვიგებ რომ არ ვიცი, ის ყველაზე გადავაყოლე. არა, ეს ვიცი, აი ამაში არის ქათმის სალათი. ამაში არ ვიცი რა არის. რომელი რა? იმიტომ რომ კი, ნახე. და ყველი ისმენს. ამას ვერ დავალ. ანუ არა. აჰა, ერთი წუთი, ორი წუთი, სამი წუთი. ჟოზე მოურინიო. I am Jose Mourinho. მოდიში. პეებზე გავიყიდე, მაგრამ ზუსტები რა წა. ვაფშე. ზუსტებს ვერ პოულობ მოკლედ ეს ამის თქმა მინდოდა. წავ. ჩანგალი არ მახსოვს იქ დავდე თუ არა. ყველაზე ცუდი აი მომენტში არის რომ YouTube-ს ვერ უყურებ. პოდკასტს ჩავერთო. Hey Siri, can you turn on a podcast of Joe Rogan on YouTube? You have like regular flights.